საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის დღევანდელ ცნობაზე განაცხადა, რომ 200-ზე მეტ ეკომიგრანტს საცხოვრებელი სახლი და მიწის ნაკვეთი დაუკანონდება. მთავრობის მეთაურის თქმით, ეკომიგრანტების წლების განმავლობაში გადაუწყვეტელ საკითხზე მნიშვნელოვანი ნაბიჯები იდგმება. მთავრობა დღევანდელ ცნობაზე ასევე მიიღებს გადაწყვეტილებას 145 დევნილი ოჯახისთვის საცხოვრებელი სახლების დაკანონების შესახებ. ეკომიგრანტების საკითხი, რომელიც წლების განმავლობაში გადაუწყვეტელი იყო და დღეს ბატონ სოზარ სუბარს გამოაქვს ამ საკითხის გადაწყვეტის საწყის ნაბიჯებზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, 200-ზე მეტ ეკომიგრანტს დაუკანონდება საცხოვრებელი სახლი და მიწის ნაკვეთი, მაგრამ ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა. ასევე ჩვენ დევნილებს გადავცემთ კიდევ საცხოვრებელ სახლებს დაუკანონებთ